თქვენ არ დაგაძინეს? აი მე შენ და დაგისკოჩობი. წადით, წადით. ეგ არის თქვენი ახალი სახლი. ქშა. როგორ ვარდენას მექანიკური ვითქნევ ფეხებს. ქშა. იხვები ხედავენ ღამე, ესენი ვერა ხედავენ ეს აბუეტები და სად. წადი გოგო, წადი. წადი შემოლამაზ, წადი. წადი თქვენ დაგაძინებ ახლავე. წადი. Пас, ერთი. ხოდი აქ კალად ბურთელი უნდა გამოვსულიყავი წინა ცხოვრებაში. არა, წინა ცხოვრებაში ვიყავი. ეხა იხვიც გადავაგდო, რომ შეხვიდეთ? აქ როგორ ჩაცუცკული ვარ აქ. გამარჯობა, აქ ახალი კიდე. ხო, ეს კარგად აგიწევე, ნახე როგორ არის აწეული, რომ აღარ შემიშალოს, ხოჩა. შედი თვიდი. როგორ დამთხალათ? კაცო, მე რამდენი თუნა გისროლო, ქშა. ციო კოპ. წადი ბიჭო. წადი, თორე შეიძლება ძილის დრო მოვიდა. მამა, ჩემი ლამაზი, შენ გაძინებ ხო? სიხარულო. მამა, ჩემი მამლა ყინცა. ჩემი მამა ყინცა. ნახეთ ამას რა უცნაურობა სჭირს. იქით აქ მარტო ეს ბიბილოკია და რა ხქია? ბიბილო ეს არის. ამას რა ხქია? შენ რა გაგინდა? შენ რა გაგინდა? და იგი და აბა, ძილინებისა, ბავშვებო. კაცებო, ქალებო, კვერცხო. აქ არ დადეს კვერცხი? ქადე. არა, უშავრა, ხვალი ავიღოთ. ამ კარებს არა უკეტავდი ხოლმე საერთოდ. როცა დიდი ქათმები არიან და კუდა რო გარეთაბია, ეხა მეშინე ემარში არ გავიხლა. არ მეშინოდა და ეხა რადგან დღეს პირველი დღე აქვს. ლალი მიყურე ბიცოლაჩებს ეშინია საშინლად და გუშინა ვიდეოს რო უყურა მე მგონი შესალოცი გახდა. ხო და კუდა რო აქ არის ნახე როგორ ჩაბინძურეს წყალი ღმერთო. ესე ხვალი ახალს დაუსხოთ. კუდა რო აქ არის არ მეშინია. აგე ჩემი სიცოცხლე ბიჭი, ჩემი ლამაზი. აი ეს მომიძრა დილას. აი ეს. აი ეს უნდა ჰქონდეს ამ ღრუტუნში ის და მოკლედ დილას მივასიკვდილი, ამიტომ აი ესე კეტავ. აჰა. ესეც ეს. ჩემი ბიჭი დღეს არ უტირია ჩემ ლამაზ ბიჭს, იმიტომ რომ სულ აქ იყო დედა მარგ. ვაიმე. ეს ხალხს თუ ხივით რო ჰკიდია ხალხნო, უნდა მეყიდა და დამავიწყდა. ვაიმე, რა საწყალი, რა საწყალი ხარ? რა საწყალი ხარ? ნანია ისევ დაბლა, თორე გაუშვებდი ახლა ამას. არ ეშინია ნანის, მაგრამ ეს რო დარბის გიჟივით და ეგ კარგი. ზედრო მიახტეს იმ ქარს, ვეღარ წაუფხეკავ ფემიდან, რა ქვია. ეზოდან. ამიტომ სანამ ნანი არავა ეს აქ უნდა ბრძანდებოდეს. მოვა ჩემო ლამაზო და ხო იცი აქ იშვებს იხარ? ქსე. ხიზან. ხიზან, ხიზან. ბიჭო ხიზან, არ გაჭამეს? ესე კამერაში არა ჩანს და შორიდან მარტო თვალები ანათებს. ხიზან. ბიჭო, ბიჭო. კადი არ წავაქციო. ცოტა ხანი აქ დავასვენოთ და შევხედოთ ჩვენ ჩირის აპარატს, რომელიც მთელი დღეა ჩართული. მთელი დღე, ამიტომ ეხლა გამორთა. აი მე მეკონციალა. გამორთა და დავასვენებ ერთი საათით და ეს არის გუშინდელი დალაგებული. დავასვენებ ერთი საათით. აი მეებს კი ეყოფა ნახეთ. სუმშრალია, სუ. ერთ საათიო დავასვენებ, ეხა მაინც ხო აქ ამას თავისი სითბო. და მერე ჩავალაგებ აი მეებს. და ღამე უკვე ჩავრთავ ამას. ესეც ეს ეხა ამას გუშინაც ესე დავასვენე.
მაგრამ ძალიან დაისვენა მერე თელეღამი არ ჩამირთი. დარჩა ჩემი გოგო მარტო კელა. ამ დღეებში მოვიცლი მაღლა ოთახისთვის და თუ რამე ნამუშევრები მაქვს ესე საკედლეთ, კედელზე დასაკიდებლად. ყველაფერს დავკიდებ და მე ეტაპობრივად თუ გაიყიდება, ესეც არ მიმიცია პატრონისთვის. ეხლა ყავა მოვადუღე მიმაგ ბიძინასთან. ოინი უნდა უყომ რომელი საათი. მაგრამ არა მიგონ მე მომივა ოინი. მაგას საერთოდ არ ეხება ხოლმე ყავის სმა არასმა, მოკლედ სადაც დაეძინება მდგომიარე იძინებს და შემთავაზე დღესა შემითავაზებია იძინერ მომიდა მე ვიჯექი და იქნებ მეთქი კიდე რამე გავაკეთო და მე მგონი რაღაცა გავაკეთე საიტის მაგვარი და დამიწერა რომ მაგას ხო დრო უნდა შექმნას თუ რაღაც არ ვიცი რას ვაკეთებ კაცი მარტი შეიძლება სულ გამომერთას ყველაფერი ხო და 14 დღეში შემოიარეო ასე რომ აღარ შევარ საერთოდ ორ კვირაში ნახავ რა მოხდა რა არ მოხდა და მე დავამატებ თუ რამეა დასამატებებ თუ არა და მართლა ვიცი ძალიან მაშვება რა ქვია გართულა იგი YouTube-ის რაღაცები ძალიან რაღაცე მეტი რამეები ემატება ისე რომ ძალიან ბევრი ნაბიჯებია ნერვიული მოვიდა ნერვიული ბიჭი დედას ჩემი ბიჭი მოდივარ ჩავაქრო ეხლა ნინო შევიყვან ოთახში და იქნებ ჩავწერო ის ვიდეო ივანეს ოთახში მე მგონი ცოტა კაიშუქია აქაც კაიშუქია მაგრამ ხა ყვა ჩამოვიყვა დაბანილი მოკლედ რაღაცას ვიზა ძებნე და არ დასც ყავა მოადუა მოდი შემო მე მგონი კაი დენია ხო კაი მოდი ეხლა რა ვიხანია მინდა ერთი რაღაცის გადაღება. ოღონდიცი როგორი უნდა იყოს? ამას მერე ჩავთავ, უფრო სწორად ამას მერე ამოვჭრი რა, ეხლა დასავლაპარაკო. და ჯეკი იონეს საწოლზე იქმიდი. ჩემ ყავას წავიღებ იქ, დავდგავ. და იცი რა უნდა იყოს? მე უნდა, ანუ მე უნდა ვილაპარაკო, შენ უნდა ჩანდე კადრში. და რასაც ვიტყვი აუ ცუდი კადრია და ჯერ ცოტა წირო კარგ გამოჩნდე ჩამოსწი და ჯექი მანდრა ვირა მე მგონი კაი შუქი უნდა იყოს წეს მე დავლავი ხო ხიალე ხო და ანუ ამას მერე ამოვჭრი უნდა ვთქვა რაღაც ნორმალურად და ჯექი კარგად უნდა ჩანდე აი ამ ადგილას და ჯექი მოიწი ჩამოუშფეხები და ჩიქი აი ეს გოგოსავით ჩიქი მე უნდა ვთქვა რამე და ისა ანუ ტყუილს ვიტყვი თუ იმას ვიტყვი არ უნდა შეგემჩნეს შე ანუ მაგალითად მე რო ვთქვა რო აი დავფრინავ არ უნდა შეგეტყოს და რამდენად გამოგივა ეგ ანუ მე რო ვთქვა რო აი მე დილით ვდგები და მიფრინავ შენ არ უნდა გაგეცინოს. ანუ რასაც ვიტყვი, უნდა ისე იჯდე, რომ სიმართლე გეგონოს. ანუ სიმართლე ეგონოს მე ხალხს, დაიგე? ანუ რომ არ გამეცინოს. ხო, ან არ უნდა შეგეტყოს, რომ მე ვიტყუები. აი, მაგარი ხო და. ხო, არ ვიცი ნეტა როგორი შუქე, მოდი იქიდან მიმიტახე. იონის ტელეფონი. დედა. ჰა. მე იონემ. უჰი. მომეცეს. გადავიღე 1000 ლექსი ერთხელ. ხო, აი ნახე რა კაი დენი კიდე რა კაი სა კადრი. შენ იჯექი ხა კარგად გავს, კარგად ჩამართ. ეს უნდა იყოს პატარა რამდენიმე წუთიანი რა. ეს ეგ თუ იცინე მე ჩამივარდება ვიდეო. არ უნდა გაიცინო, აი ძალიან უნდა მოიცმინო, არ უნდა გაგეცინო საერთოდ ვიდეო. ну თუ გადაგაგეცინება უცბად უნდა გაჩერდე რომ მე ამოვჭრა გაიგე ეგ რომ ვითომ არ გაგეცინა ანუ ახლა მე დავიწყებ ამბის მოყოლას და მაქსიმალურად აი
უნდა მის უბრალოდ უნდა მისმენ რა ვითომ შენც უბრალოდ ხარ აქა და რათა უბრალოდ მისმენ ხო მისმენ ხო მე ბლოგებს რო ვიღებ ხო და ეგრე ეხა და და ეგ ეხლა თუ ყოველ ჩამოიღე ხელები კარგა დაჭიქი გინდა აქ მოიწიო რაზე უნდა დაჭდი აქ წადი ისა ეს მოიტა პატარას გამოიტა მე მიდი მოიტა აქ ხო გააქ ის პატარას გამი რბილი როა 4-5 მიდი დაგელოდები ოღონდ რო გახვეკარი და დახურე და რომ მოხვალ დახურე კიდე მინდა რომ აი აქ იჯდე ჩემ გვერდზე ხო მანამდე გავჩერდებიო ეცინება უკვე და ხამას გონია რომ ძალიან სერიოზულ ვიდეოს ვიღებ არა და აფერისტობას რა მოწმებ და კიდე მიწერეთ არ არის აფერისტი მაგრამ ნახოთ ზეგ თუ ბევრჯერ გაეცინა არ არის აფერისტი და ვერ შეიკავებ არ ვიცი ხა წინასწარ პირზე რა მომადგება და რას ვიტყვი მიხარია რომ აი იცი როგორ ვიყავ დახალი მდგომარეობაში ვიყავი და უცბად მომიარეს ეს რომ მოდი ხა ნანი დამიწა ხა წამოჭამოთო ნახო და ყავაც და მოხასიათდი როგორც უთხასიათი კი არ ვიყავ მოღალელ ხასიათზე ვიყავი და ნუ ითო წამოწექი მაგრამ ვერ დავისვენ ერთი კუდა მოვალ ხოდა მეხვდი რომ ესე უფრო გამხალისდებოდით. ეხა მე შენც რო გაგეცინოს არ უნდა გაიცინო. თუ გინდა მოდი დაჭი, გინდა კადში შენც გამოდი. უბრალოდ არ უნდა ეს არის რა. არ გავიცინოთ რა. იმიტომ რომ მე ვიდეო ჩამივარდებო. იონეს ტელეფონით მივინათეთ. აი ეს კარგად შემხა. გაგაგდებ თუ ეს არის. იცი რა ხდება, აღი ვიღე, ვაღებ. უნდა რაღაცები მოყვე. უბრალოდ და უკან ვინც მიჯდება სრულად რო აი რამე ტყუილი ვთქვა არ უნდა შეგეტყოთ რომ ტყუილს ვამბო ამიტომ ეხლა შენ უკვე გაცინება და გადიკარი გააკარი წადი ხო დრო მიდის კაცო და რამდენი ხანი უნდა გავწელო წადი დახურეკარე შენ ფეხი არ იყოს აქ მე განახებთ ვიდეოს იმიტომ რომ ნინოს შეუძლია რომ თავი შეიკავოს და შენ არა კარები დახურე წითელია ინ თომანდის არის გადაღება მიდის დავწყოთ. აჰა. ესე. აქ რაღაცებს მოვჭრი ხლა ამ ლაპარაკს რაღაცებს მოვჭრი. მოიცა, ერთი წამით. ყავა მოყლოპო. მაგრამ თორე ამ მაიმუნებაში გამიცივდა და კო. ბარბარე. ბარბარე. შემოტრიალდი მოდი სახში ახლა ხელს მიშლი ძალიან ქალო კამერას ვიღებ და ტრუსი გამოი ძო გაჩერდი ძო ესე იგი ნინო არის არა ჯერ თავიდან დავწერ იოანე არის 14 წელს ხდება ნინო ხდება, ესა ბარბარე ხდება. აი ხარ გაცინოს, კაცო, ჩამოვარდება ვიდეო. ბარბარე უკვე გახდა 12 წლის, უკვე დიდი გოგოა. ნინო არის 7 წლის, მალე 9-ის გახდება. გოგო, არ უნდა შეგეწყოს მე, ვერ გიგე. ხო გითხარი? 9-ზე გამეცე. ხო და რომ უნდა ხო გითხარი, ნუ მოვიწყო მე რაღაცი. აი. შო, გაჩერდი. ამებს მოვჭრი მე. ნინო გადადის მეორე კლასში. ძალიან უყვარს მათემატიკა და ქართული. და მასწავლებელმა თქვა, რადგან ესე კარგად უყვარსო, პირდაპირ დავსვათ მეოთხე კლასშიო. ოი, აქ მეც გამეცინა. ძალიან, ძალიან ის იყო. ხო. მოდი, кай, ხო, кай. ეხლა როგორ იწება ჩვენი დილა? დილით საკმაოდ ადრე გვაგუძებენ იხვები. აღარ მეიცინო და იმათ. გააჩერე ხო, ნუ იქეკები იმასავ, ჩიმპანზესავ. დილით გვაგუძებენ იხვები. დგებით დილა ადრიან, სანამ მე ავდგები ხოლმე. ბარბარე დგება. აკეთებს ხოლმე საჭმელს, ბარბარე. წვავს კვერცხს,
წავს კარტოფილს. Ну и цინიე. Эге რა გამოვა თუ ყველა ტყუილზე გაგეცინა. Онда იჭდე სერიოზულად და მეკეაო რა. Мере Нино მალევე დგება ხოლმე და პირდაპირ Нино პირველი რასაც აკეთებს ხოლმე, მოზელს ხოლმე პურს. Эгра, ваши суна амуцра და გადავაგდო. Майме. Как? Как цело? Аба я хара გამოვიდა, ман су ჭრა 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 სუმაკრატელი უნდა მეჭიროს ხელი. ამასობაში იოანეც ადრე დგება ხოლმე. პირველი იოანეს საქმე რაც არის ხოლმე და რაც აკეთებს ხოლმე, ყავს ხუთი ძროხა. არა ყო. ეგ ჩემთვისაც ის იყო. აი სადა ეგ ორი წუთი და სტოპი. რატო? შემეჭი. ასე გეჭირა. ადე. ვინც გასწორდი კაცო კარგი დაიცა დაიცადე ეს კაცო დაიცა ეს კაცი პოტებიანი უნდა გიყიდო კაი შე ახლა მოდი შევიძლოთ აფიცილოთ რა ნუ მოკლედ მიურთმევთ ხოლმე საჭმელს მერე ნინოს ავალია ხოლმე რო მე რო სარეცხს გავრეცხავ ხოლმე ბარბარე მომეხმარება ხოლმე გაკიდვაში სარეცხის დაფენაში ხოლმე მერე საბოლოოდ ნინო იღებს და აუთოვებს ყველაფერს საერთოდ. ძალიან უყვარს მაიკების დაუთოვება და პროსტინებისა. ვეღარ გაგძელი? ანუ დაფენაზე ყველასავი. მო ეშორი მეკიდა. ხო კარგი. ვეღარი კარგი და ჩერდი შეიკავებ ახლა რომ ეს დაყენებული სახი დავიწყოთ. აი ფეხი მომწყდა. გასი შეფეხი. მაგა ფიქრდა ეგა. არ მომაფიქრდა კაცო ესე მოიწერეს YouTube-მა რომ ესეთი ვიდეო უნდა ჩაწერო, მაგრამ შენ ახლა მიგდებ ვიდეოს, იმიტომ რომ არ იმაშვები, რომ მოდი ხარ და პიცერზე ამოხარ ცოტა გაიცი. Всё, кай гачерди. А сахе дааყენე რომ გავაკეთე. გუშინ ყველაზე ბევრი ეგ ვიცი. რაღაცა. ხო. გავაკეთეთ ახლა სად ვიყავით? ხო. მე ნინორ დაუთოვებს ხოლმე. მე ბარბარე შეაბინავებს ხოლმე. მე ბარბარეს ეშლება ხოლმე ძალიან ტანსაცმლის დაბინავება, მაგალითად იოანესებს ადებს ხოლმე ნინოსთან და ნინოც ვერ ახვდება ხოლმე და იოანეს მაიკით გამოდის ხოლმე, შორტით გამოდის ხოლმე და ტრუსიკიც ადგა. კარგი, კარგი, დროზე, დროზე. არა შეიკავო. ეს თავი რა არის იმასავით გაკ. მეცა. აი ეს ჩამივარდა ვიდეო რა. გველი ამე ჩავხნე. ახლა გულამაზეთ გადი. ესეც ეს. კარგი. ნამდვილად შეიძლება უნდა გამოიჩეჩო. მესამეც. ხო, მაგაზე გავჩერდით რა სამ რა დავიწყეთ. ხოდა ერთ სიტყვით ეგრე მიდის ხოლმე ჩვენი დღის მანძილზე ჩვენი საქმეები. მე ეხლა papa და babu ხო ჩვენთან არიან. ამიტომ papa-ს ავალია ხოლმე რომ ყოველ დღე დილით რო დგება, იღებს ცოცხს, გვის ოთახებს. გასწორდი ეგ სახე, კაი. ბერეკით ბაბუ არი ეგ. ამან დასაზე. კარგი, გაჩენ.
დაგვის ხოლმე და აწკრიალებს ხოლმე სუ პაპა და მერე მიდის ხოლმე მანამდე მაღაზიაში მიდის და მოაქსი გარეტირო ბაბო მოციოს. ჩვენ ოჯახი ყველა ეწევა. მე ძალიან მიყვარს ასტრა. იოანეს ერთი პაჭკა არა ყოფნის ხოლმე, მერე ნინო აძლევს ხოლმე თავი სიგარეტს. სახი გავწორე, რატო ისე გადაჭიმული ნანი ბრეგოძე სავი. მამა დათრასო სახეს უკეთავს პანე. აი სახი და ხელებ ჩამოდი. ზო გაჩერდი. გავაგრძელოთ. ზო? აჰა. ეხლა მაგალითად პაპას არ ეძინებოდა და ამიტომ ბაბომ ძალიან მაგრად სცემა, რომ მალე დაეძინა. პოლის ჯოხით. ჩიკ ზახლე გავე. აი ეს ნუ შრები კაცო ხმები გეთკინება. всё, ახლა გამორთავე ხა იცოდე. всё, გაჩერდი, გავაგრძელე. ეს როფოი კავე. მე რა საკეხარი ხა კამერა შეიხედი, აბა. ჩამოს ეგრო იკავე, ფოსე უნდა იჯდებითო, აი ყოველთ უნდა იჯდე რა უბრალოდ და მისმინო, არ უნდა გაგეცინოს. საერთოდ. всё. всё. გავაგრძელებ ცოტაც ჩვენ და გვეყო. გავაი სწორო ეს მე მგონი კარგა განათებ. შენც მინდა რომ უგანათო. ეს ეროიდოს. აი ეს. შენც კარგა განათებ. აი ესე ჯობია მე მგონი. ხო. სკოლაში როცა დადიოდნენ ხოლმე ნინოს ძალიან უყვარდა ხოლმე დამალობანას თამაში ბავშვებთან ერთად. ხო და ერთხელ ისე დაიმალა, რომ ორი დღე ვეღარ აღვკულობდით და დარჩა სკოლაში. არ წამომიყვანია სახლში და მეორე დღისით რო ჩაველი, თურმე იჯდა ტუალეტში. მთელი დღე არც გამოსულა, არც არაფერი და მთელი სკოლა ამას ეძებდა. რა დაანიკავებ თავს? რა ვიცი, ა მადლიი, ავი ტუალეტში ჯეკ სამი დღე? არა. მარა თორ გაგეცინა? ვერა, შევეკავე. წეღა შეგეკავებინა მე ეს უკაკანები. ქათამებით. ვირივით და ყოფილი. ქათამებით კაკანებდი. აჰა, გავაგრძელოთ. ნუ, ძირითადად დაინტერესებდათ ჩვენი საქმიანობის შესახებ. დღის განმავლობაში ვინ რას აკეთებდა რა და ესე იგი ვინ უნდა იძახა? არა, კუდაიო. ძირითადად მაინც ოჯახში ძალიან ბევრ საქმეს აკეთებს ნინო. საჭმელი გინდა, სარეცხი გინდა, ნინო რო არ იყოს, დავიხოცებოდით შივრები და აყროლდებოდით დაუბანლები. არც სარეცხი გვექნებოდა ნორმალურად, არც ტანსაც მერჩავიცმებდით, მოკლედ მთელი დღე რეცხავს, მთელი დღე აუთოვებს. დღეში 3-4 ჯერ გვიცვლის ტანსაც მელს, რომ ნირიახებ მარვიავით. შენიათ მიყვებოდი რა კიდე. ნირიახაზე. ამარ ნირიახაზე გაგეცინა და თელო ჯახს რო შენული მაღაზი არა? ნი. თან აღარ ვიკავებდი და ხალი ყავდა უკვე. აკუ გიჭყრიალებს ეს რაღაცები რო გესვა? გიჭყრიალებს. წენი მესვა ცოტა. ამა გიჭყრიალებს ახლა. გიჭყრიალებს. დილას წავიშე ეს და ეს მანიკურები. და მე ხომ ხوار ვიჩერებ საერთოდ.
სადღაცაც ხარე ხელი სამი თითი გავიფუჭე ორი აქეთ ერთი აქეთ და წასულისას ზემოდან დავიდე ესე წვეთები და ნახევარ თბილისს ვერ მიხვდა. აი ესე. ხო, მოდი ხა დამთავრების გეწავიყვანოთ უკვე და მოყვე ბოლო ისინი. დაი. ხო, კიდე ხუთი ხო. რა თქვა? კიდე ხუთი რა თქვა? აი. ხუთი რა თქვა? უაზრო თქვა ვილაპარაკებ. კაცო, ხა უკვე დამთავრების გეწავიდე თქვა. მაშინ რამდენი იყო? ეხლა თქვათ უკვე ღამე ვინ რას ვაკეთებთ. და ასო. ღამე მე მევალება რომ ბარბარე უნდა ვაბანაო ხოლმე. ნინო აბანავებს ხოლმე იოანეს, კარგად გახეხავს ხოლმე. საპნით კარგად გადავს. მე ფენით ამშრალებს ხოლმე კარგად და მე ეს უყველანი რომ დაბანილებ და დასუფთავებულებ ვარ ხოლმე. მე ჩადის ხოლმე კუდასთან ნინო აჭმევს ხოლმე კუდას, ასმევს ცოტა ხანი კუდასთანაც ერთად ძინავ ხოლმე. აგე ახლა ეძახის რომ მოდიო ჩემთან ერთად დაიძინეო, წამოწექი ცოტა ხანიო, ერთად ვიქნიოთ კუდიო. ჩემ სახეზე რა გაგები? რობოტი. აი თქვიყურებდი? ხო და ეგებ თავდება რა, ძირთადად ოჯახის მარჩენალი არის ეს ქალბატონი. ახალიცი საიდარა შემოიტანოს, როგორ გვაჭამოს, როგორ გვასვას და ხო, სიგარეტზე წევა. სულესოთ აგვაძინებს ხოლმე და ყველა ცხოველს და ფრინველს მიხედავს ხოლმე, მე რეიძინებს თვითონ. ასე რომ მე მგონი ბოლო ეტაპზე აფერისტობის ტესტი კარგად ჩააბარა, ისე მშვენივრად იყო გარინდული, რომ შეიშნოა ის, რომ სულ ყველას ეს გვარჩენს, ეს გვაჭმევს, ეს გვანს, ეს გხეხავს. ეს მაგარი, აი არა შეიძლება. ხო და ასე თავიდან უფრო ვერ შეიკავა, მე უფრო ისაკნად დაამუღამა ეგრეთ წოდებულად და ისაკა ბარბარე გავარდა. ფუკუ ფუკუნ ძალიან ის არის მაგ თემაში, მიტოვერჩი ეს რესპონდენტად რომ ადვილად ემაშובה ხოლმე. აფერისტობს. თქვენ რო გეგონათ რომ არ იყო აფერისტი, მშვენიერი აფერისტია მიგეშინიათ. ხო ხარ აფერისტი? ხო ხარ ჯეთქვი, ხო ხარ აფერისტი? ხარ. არა. ხარ. აბა შეიძლება იყავები თავს ბოლოს. ადე. ჯე როსინგერ. ადე. ხო რავი, მაგაზეთ ჩუმათი იყავ, იქნება წევი კიდეც. წევი? წვიდა ხელი აიღე, წვიდა ხელი აიღე. ის რა წამოგივიდეს. ასე რომ კიდე სხვანაირად მინდოდა ეს გამეკეთებინა, მაგრამ არაუშავრა, არაუშავს. ვეცდები გამოვასწოროთ ჩემი საუბარის მანერა, მანერა არა. და რა ვერ გამოვასწორებ რა. და იცკავა. მოხალე რა გამომდა ვაუკეთ. რა ზონდა ვილაპარაკო. ხო ხა ხა, აი არ ერთი და იგივე ხო არ იქნება რა. სხვადასხვა რაა ზღაპარი მოყვე? აი მოიფიქრია ბა რა გავაკეთოთ და მინდი. ეხლა შენ ძილის დრო, ეხლა მოვიდა მის ძილის დრო, ეხლა გეტყვით რომელი საათია. ზუსტად გაჭიმული 9 საათია და 9 საათზე უკვე დედას აღარ აყავს ხოლმე და ეხლა ამ აფერისტს რომელმაც კარგად ჩააბარა აფერისტობის ტესტი, აფერისტობს რომ დრო გაწელოს და არ დაიძინოს. ასე რომ ეხლა აბაჰე და აბაჰო ნანასი არ იყოს შააყოლე საწოლის კი ჰერი ჰერი დროზე იქაც არის მაგაზე ტელეფონია მეხუბებული. ადე შენის კამიანად ყავა მოვჩი დავამთავრე. აი ესე გაგეთავა. აა წადი შენის კამიანად და დავათ ახლა დავაგდებ, დავაწვენ.
და მიხარია რომ გავიხალისეთ საღამო. კარგად დაეძინება ამასაც. ვაიმე, ამაღამარ გამაღვიძო, თორე ვერ გამასწრებ. ესე იგი, რასაშურება გიგა. აი, მითად დავამთავრე. ეხლა ჩაი უნდა და ქარბატონს და არ დავალეინებ. ეგ კი არა, წყალიც არ დავალეინე. ნუ წყალი როგორ ახლა 1-2 დღის მარ. იცი, ძალიან ბევრი სალევა ხოლმე უაზროდ. შუა ღამისას ესე სახესთან მომიტანს ხოლმე სახეს და ესე დედა ტუალეტში გამომყევი. ეგ ფრაზა უნდა მითხას, მაგრამ ეს დედა მახსოვს და რომ გაახელ თვალებს და ეს ამხელა თავი რომ თვალებში მიდგა, წამოხტი, აი გუშინ წუხელ არ ვიცოდი საით ძლივს მომდივარ ხოლმე აზერზე, რომ ეს არის და მეძახის რომ გადაბლა გავყვა. აი ეხლა გავაფრთხილე. როგორც კი ეგეთ გამაღვიძებთ, აი საერთოდ როგორც კი გამაღვიძებთ მეთქი, აი გადაგაგდე ფანჯრი და სანამ მომვალ ხოლმე აზერზე, მე მიჩქარდება ხოლმე გულის ფეთიანივით რომ გავიძებე. ლამპიონები ანთია გარეთ. გეჩვენება, იმიტომ რომ მოჩვენება ხარ. ლამპიონები ანთია, შუქები ანთია, 35 ძაღლი ყვავ გარეთ და 15 კატა კიდე. ასე რომ ასე რომ აბა ეხლა შააყოლე და მამა იყო პარკში ხო და ამე ჩავედი მინდა და ამე ყველას გვეძინა ხო და მარტო კაც ჩახვედი? ხო, და ისე რა ქვია? мама იყო და უთხარი რომ არ წახვიდეთ ხო და ისა სანამ ტუალეტში შევიდი мама ბაყაყი იპოვა. აშ რო ამბობდით პატარა ბაყა ნახე მე რო იქით რო გადასვა ხო? ზეგი რა გინდა შუა ღამისას ყოფილიხარ შენ და мама ზოოპარკში. წადი ხა წადი და მეც ამით დავასრულებ. დაგებშდობებით ხვალინდელ ვიდეომდე.